საინფორმაციო პროგრამა მთავარი პირდაპირ ეთერში მუშაობა სტუმართან ერთად აგრძელებს. Რა მდგომარეობა უკრაინაში, როგორ აფასებენ ადგილზე და საქართველოში მიმდინარე მოვლენებს ქართველი მებრძოლები და რა ფიქრობენ ისინი ევროკავშირში ინტეგრაციასთან დაკავშირებით. მთავარი სტუმარია და უკრაინიდან აღნიშნულ თემებზე სასაუბროდ ქართველი მებრძოლი ზვიად ბაღდავაძე გვერდება. საღამომშვიდობის ბატონო ზვიად, მადლობა რომ გადაცემაში ჩართვა მოახერხეთ. საღამომშვიდობის მადლობა თქვენ. Როგორი ახართ, როგორ არიან ქართველი და უკრაინელი თქვენი თანამებრძოლები და როგორია თქვენი საბრძოლო შემართება? Შემართება როგორც ყოველთვის არის უმაღლეს დონეზე, ჩვენ ვართ მხნედ. თავიდანვე ვამბობდით, რომ აუცილებლად გამარჯვება იქნება ჩვენი, არ მოხდება ის ბარბაროსას გეგმები, რომ სამ დღეში კიევი აიღოს და ვიღაცას რო გონია არ ვიტყვი ახლა იმ უკრაინულ სიტყვას, კიდე ასაც შინაურულად ეძახის მთელი მსოფლიო პუტინს. Mainz Ucraina și Jordan au fost sudat pe ceva, mardu e rcit, vas roga i goneve. Da, și marte va guax, vibrzuit, s-o plim harda ceri si medit guax, mi-tu mete sa amne samit e visponze, ar vici și mechit trebuit tu ara. Mă greu, zalian pozitiv ura duart, gan scobili, mi-tu ro, pe uri samiti mie ba, mi-m dinare o schide NATO samiti, da, cargia, cargis sit, trebuit, mă greu, sakmet chance, ogon sakmet chance, ისე არ ჩანს საქმე ყოველთვის როგორც სიტყვა. უხარია თუ არა უკრაინელ ხალხს ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მინიჭება? Რა თქმა უნდა, უხარია, მაგრამ უკრაინაში სიხარულის დრო არ არის. იციან, რომ ესეც ერთ-ერთი დიდი ნაბიჯია. Მაგალითად, ვახსოვს, რომ რამდენიმე კვირის წინ ევროვიზიაზე გაიმარჯვეს რა და აი ესეც კი პატარა სიხარულია, ხო, რა შუაში იყო, ხო, თქვა, ომთან დაკავშირებით, მაგრამ რაც განწყობაზე იმოქმედა, რომ აი ხალხს ვახსოვართ, ვიღაცა მხარს გვიჭერს, ელემენტარული ადამიანს ცოტა უხარია და რა თქმა უნდა ძალიან დიდი სიხარულია ეს და ამისკენ მიისწრაფოდნენ ისინი დიდი ხნის მანძილზე და რუსეთმაც ეს მოიმიზეზა, რომ თქვენ ევროპა გინდათ და რატო არ გინდათ ჩემთან ერთად ჭაობში. Რაც არ უნდა მოემიზეზებინა, რუსული ანეკდოტია ძველი, რომ რატო არ გახურავს ხურებიანი ფუდიო, ამის გამო შეიძლება დაეცხოთ, ხო? Როგორც ჩვენ 21 წელს რო დაშალეთ არმია, გამოაცხადეთ ნეიტრალიტეტი, დაგვიდეთ ხელშეკრულება 1920 წლის 7 მაისს, ყველაფერი გაუკეთეთ რუსეთს, მაგრამ მოიმიზეზა რაღაც სულავერის შეთქმულება და შემოვიდა და მოახდინა საქართველოს ოკუპაცია. საქართველოში მიმდინარე მოვლენებს თუ ახერხებთ რომ ადევნოთ თვალი, როგორ შეაფასებთ იმ ამბებს, რაც ახლა ჩვენს საკუთარ ქვეყანაში ხდება? დავიწყოთ თუნდაც იმ დარბევით, ევროკავშირში გაწევრიანების შესახებ მოსახლეობის აზრის გამოკითხვას, რაც მოხვა, ანუ ჯგუფი ჩავიდა რამდენიმე რეგიონში, რამდენიმე რაიონში და ადგილობრივი ხელისუფლების და ქართული ოცნების ხარდამჭერების მხრიდან მათ ხელი შეეშალა რბილად, რომ ვთქვათ. Ყველას ვიცნობთ, ახ ქუთაისზე რო ვთქვათ მაგალითად, მე ბევრი ვიცან იქ ადამიანები და ალბათ თქვენც იცანით და ყველამ ვიცნობთ ის ახს ადმუშავობენ, რას აკეთებენ, ისიც მახსოვს და აქედან მიუმართა Facebook-ზე თქვას მეგობრებში ერთი, რომ ბიძინა ივანიშვილი ცოლშვილს რო აგინებდა და მე იმაში რომ დააწყებინა მუშაობა ხარაზოვის ბაღში, თეატრში, აი მას მერე გახდა ბიძინა ივანიშვილი პატრიოტი. აი ამ ადამიანს მიმართა, ვიკრო დახვდა, ტელეფონი დიდგა. არ შეიძლება, ეს არის ბოლოწვეთი. ნაცების ბოლოწვეთებიც გვახსოვს. ჩვენ ხო წეროვანში როგორ დახვდნენ კალაძეს იქა და ძმაზე ძალიან ცუდი რაღაცები უთხრეს. გვახსოვს შევარდნაძის ბოლო დროები, როცა ბოლნისში ქვები დაუშინეს მიშას და მის მომხრეებს მაშინდელ ოპოზიციას, ანუ და როგორ დაამთავრა ამ ხალხმა, ხო უნდა ვისაუბროთ რაღაცა გაკვეთილები. სკოლაში ამათ არ უვლიათ, ეს ბუნებრივია, მაგრამ როგორ ყველას არ უვლია, ვიღაცამ ხო უნდა უთხრას, არა რომ ეს როგორ მთავრდება, ხო შეიძლება რომ წახვიდე ოპოზიციაში, როცა წააგებ არჩევნები თქვა, ან აცადო ვიღაცას კამპანიის ჩატარება და მერე დაბრუნდე, მაგრამ საქართველოში ასე ხდება, რომ სანამ ბოლომდე არ აკროლდებიან ხელისუფლებაში ყოფნიდან, ბოდიში ამ სიტყვაზე მანამდე არ მიდიან. ქართული ოცნება სამმა წევრმა დატოვა. ქართული ოცნება დატოვა სამმა წევრმა. თქვენი აზრით, რას ემსახურება მათი ეს გადაწყვეტილება და საერთოდ რას ნიშნავს ეს, რაც ხდება? კი ბატონო, არიან ასეთ პესიმისტები და ოპტიმისტები რა და მე როცა საიდანღაც მივდივარ, პირველ რიგში ფიქრობ, რომ სად მივდივარ. Datova, გასაგებია რა datova, მაგრამ სად მივიდა? Ამბობენ რომ ქართული ხელისუფლებაში ყოფნის დროს ვერ იტყვიან იმ სიმართლეს, რაც ხალხმა უნდა იცოდეს და მოსახლეობა ძირითადად ფიქრობს რომ თუ რაიმე თქმა უნდა ადამიანს შეუძლია იქედან ასთქვას, მაგრამ ჯერჯერობით არავის მოუსმენია მათგან, ვისი თქმა არ შეიძლება ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში.
Ხო, მოვისმინეთ რაღაცები, რომ თურმე უფრო მწვავე იქნებიან ევროპელების მიმართ და ანუ სალომე სამადაშვილი კი მართავს ევროპას, ევროპა მართავს სალომე სამადაშვილს და ორივე ერთად არიან საქართველოს წრები. ის რომ ერთ პუტინი თუ არის ვინმე მტერი, ან რუსეთი თუ არის ვინმე მტერი, ამაზე არაფერს არ ამბობენ და რა უნდა თქვა, ახლა დიმიტრი ხუნდაძეს იყენებენ ყოველთვის, როცა ჭირდება რაღაც არეულობა ბიზნესს. ჩვენ გვახსოვს, რომ მთელი მსოფლიო მოატყუეს მას მათ, როცა სრულად პროპორციულ არჩევნებს დაგვირდნენ და მერე თურმე ხუნდაძე გახდა იქ ვიღაც კატალიზატორი იმისი, რომ ასე არ მომხდარიყო და თურმე ხალხი დაშლილიყო, ამიტომ გაგეთ. ტრიუკებიც დაუძველდა უკვე მას, ისევე როგორც საიტვინდის ჩვენი ქვეყანა, როგორ ფიქრობთ, მაქედან როგორ ჩანს გარედან? სხვათაშორის ჩვენი ქვეყანა, მადლობა ღმერთს, რომ ასეთ ადამიანებზე არ არის დამოკიდებული. ჩვენ მსოფლიოს ჭირდებით, მათ შორის თქვენ ჟურნალისტები, რომლებიც სწორად აშუქებთ ყველაფერს, მათ შორის ის ადამიანები, რომლებიც აქციაზე გამოდიან და აფიქსირებენ, რომ ევროპა უნდა და უკრაინას მხარს უჭერენ. ქართველი მებრძოლები უკრაინაში, რომლებიც რაოდენობით ყველაზე მეტი ვარ ჩვენ უკრაინელების შემდეგ, და ეს ყველაფერი ევროპას სჭირდება, მსოფლიოს სჭირდება. მსოფლიო ხვდება, რომ ჩვენ ისტორიული ევროპის ნაწილი ვარ, ჩვენი ადგილი არის თავისუფალ ცივილიზებულ სამყაროში და ამიტომ არ დაგვთმობენ და არა იმიტომ, რომ ვიღაცა იქ არ არის, რომ ვიღაცა გაბრაზდეს საქართველოზე და მოგვისროლონ სადღაც. მე მაინც იმედი მაქვს, რომ ჩვენ აუცილებლად ევროკავშირშიც შევალთ და აუცილებლად. აი ისი იმედი გაქვთ მიმდინარე მოვლენების ფონზე, რა გველოდება 6 თვის შემდეგ? რას უნდა ველოდოთ ევროკავშირისგან? კი ბატონო, 6 თვის შემდეგ ბევრი რამ შეიცვლება. ჩვენ აქ გვაქვს პირველ რიგში მოლოდინი, რომ აი ეს ბოროტი ფესვები გადავჭრათ, რაც მსოფლიოს ემუქრება და ამის შემდეგ საქართველოსშიც დაალაგდება სიტუაცია და ლუსტრაციის კანონი უნდა მივიღოთ, რომ გავიგოთ ვინ არის მტერი და ვინ არის მოყარე, ვინც რაღაცას იძახის, ვაჟას არ იყოს, ვინც ყველა სიმართლეს არ ამბობს, ვინც იფიცება, ხო? ვიღაცა იტყუება და ორივე მხარეს. თუმცა ხელისუფლების ნაწილი ასე არ ფიქრობს. ფიქრობენ, რომ თუ ჩვენ ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსი გვექნება, ეს იმას ნიშნავს, რომ ვიღაცა გვითრევს ომში. რაშვაშია ომი, რა ვიცი, ახ უფრო დაცული არ ვიქნებით, რომ რამე კავშირში რო ვიქნებით და ის ადამიანები დაგვიცავენ ჩვენ. აი ფინეთი და შვედეთი ადრე იძახდნენ, რომ ფინეთი და შვედეთი ეშინიათ და ნეიტრალურები არიან და ჩვენც გამოასხავთ ნეიტრალიტეტი. ხო ნახეთ, რომ გუშინ უკვე მიიღეს ნატოში ფინეთი და შვედეთი. სომხეთიო ჭკვიანი პოლიტიკურ პოლიტიკას ატარებს, როცა ნატოსთანაც კარგად არის და ყველასთან კარგად რუსეთთანაც კარგად არისო, ნახეთ რომ დამარცხდა ის იდეოლოგია და სომხმა დაკარგა, სომხეთმა ის წარმეული ტერიტორიები რაც ქნა და არც რუსეთია მისთვის და არც ნატოა და არავინ არ არის. სხვანაირად უნდა ვიფიქროთ, ყოველ ახალი დღე ახალი შესაძლებლობაა და ეს უნდა იცოდეს ვიღაცა მან იმაში დახარჯოს ფული, რომ შევლები მოიყვანოს ევროპელებიდან და არა იმაში, რომ როგორ დააბოლოს ხალხი და როგორ გამოიყვანოს ისაც სოდავით ეტუშკები და ხალხს გამოკითხებს არაცლიან და რა ვიცი რა, სამსახურში აღარ მუშაობ, იქინე კი ვმუშაობ, მაგრამ დღეს გათავისუფლებული ვარ, ნახე რაღაცა ვიდეოები და ძალიან ცუდია ესა, რომ მომავალთაობას მიმართავ და ახალგაზრდებს პირველ რიგში, რომ რაღაცნაირად ხმა თუ არა მოვიღეთ, ადრე გირჩების რეკლამა იყო ასეთი, რომ თუ შენ არ მიყვალ არჩენებზე და მივა ბებიაშენი და ბაბუაშენი, შენ მიიღე ბებიაშენისას და ბაბუაშენისას არჩევანზე იყოს საუბარი და ცოტა აზე მოვიდეთ და დროულად ვიმოქმედოთ, არ ჩამოურჩეთ მსოფლიო მატარებელს. რაც შეეხება ომში ჩართვას, ომში ჩართვას ზუსტად მაგათ უნდა სინამდვილეში, აი ეს რუსული პროპაგანდა, რომ რას თვითონ უნდა აბრალებს სხვას, მას უნდა რომ ომში ჩაითრიოს და როგორც საცოდავი სამხრეთ ოსეთიდან ხალხი გაყავს და აფხაზეთიდან და სირიიდან და ყველაგან გაყავს ხალხი, ისე წაიყვანოს ქართველი ხალხი რუსის ჯარში. მე მგონია ყველას ახსოვს რა საშინელი მდგომარეობა იყო იქათან, როგორ ექცეოდნენ ქართველებს და იმ რუსის ჯარმა 9 აპრილს რა გვიქნა 99-ის იმთავობა ძალიან კარგად უნდა ახსოვდეს, 78 წლის 14 აპრილიც უნდა ახსოვდეს და ძალიან ბევრი რამ უნდა ახსოვდეს კიდე, ვისაც რუსეთი ენატრება მარტო უკაცრავად და გამძღარი კუჭები რო ახსოვთ, ისიც 80-იანი წლების ბოლოს და ისიც ქურდობით, როცა იპარავდნენ ქარხნებში რაღაცებს, თორე ხელფასი 120 მანეთი ქონდათ და მაშინ შეიძლება 120 მანეთი $200-ზე მეტი იყო მაგათი ანგარიშით, მაგრამ არავის არ უნდა და მაშინ რუსული რუბლი და
აი ამის გამო იდგა ის ქვეყანა სანამ იდგა. ახლა კიდე უარესია და თუ ვინმეს რუსეთი ენატრება, კიდე მოუწოდებ წავიდეს, მე მგონი არის უვიზო მიმოსვლა თუ რაღაცა, წავიდეს რუსეთში და ნახოს ერთ რა ხდება იქ თავიანთ ვორონეჟებში და სარატოვში და ბურიატოვში. ვიდრე დაგემშვიდობებით, სოციალურ ქსელში ძალიან ბევრი ადამიანი წერს, როდესაც ვრცელდება ინფორმაცია იმის შესახებ, რომ უფრო სწორად პრეზიდენტმა ზელენსკიმ გააკეთა განცხადება, რომ თუკი ჩვენ ერთი ტანკს აგვიფეთქებენ, ჩვენ ხუთს ვუფეთქებთ რუსულ შეიარაღებასო და ამას მოყვა სოციალურ ქსელში იმ ადამიანების ალბათ, ვინც არ უჭერს მხარს უკრაინას, ცოტა ბილად რომ თქვათ, შეშფოთება, რომ გვატყვილებენ უკრაინელები, რომ არ არის ეს სწორი ციფრები, რომ არ შეესაბამება სიმართლეს, რომ ამ ტემპით რომ იხოცებოდნენ და ამ ტემპით რომ ხდებოდეს რუსული ჯარის განადგურება, უკვე ომი დასრულებული იქნება. თქვენ თუ შეგიძლიათ როგვითხრათ, რამდენად შეესაბამება სიმართლეს? ბატონო, კიდევ იმას ვფიქრო, ხო, ტყუილი თუ ვინმეს აინტერესებს, რუსეთს დააკვირდეს ერთი, რუსეთს დააკვირდეს ერთ-ერთი თელში გრიშავონიან, რომელთა უკვე კიევში არიანო ტანკებიო და შენო ეთქო ვარახარ კიევშიო, არასდროს არ ყოფილან იყვნენ, რა თქმა უნდა, სხვა დროს შევიდნენ და დაიხოცნენ სულ ყველა რაღაც ერთუბანში შემოვიდნენ იქა. მათ ჰქონდათ ჩანანაფიქრი, რომ კიევის აღება და სამი დღე და 9 მაისის პარადი და 1000 რაღაცა ვერაფერი ვერ გაამართლეს მათ. შემდეგ ფიქრებს, რომ გადავიდნენ მაკრონი, შოლცი რაღაცას იქნება დაგვილაგონ პოლიტიკურად, ესეც არ გამოუვიდა, ჯონსონი ჩამოფინა კიევში და ეგრევე სხვანაირად დაიწყეს მათ საუბარი, გუშინაც ვნახეთ რა ისაუბრეს. ახლა მხოლოდ ტერორი დარჩათ, რომ ესროლონ და ასე ვისაც აქამდე ატყუებდნენ, ისინი მოატყუონ. ჩვენ ყველა ხედავს როგორ ვართ, მე მგონი ნახავთ რუკებს და გაიგებთ, რომ ისინი იყვნენ სუმთან, ხარკოვთან, ჩერნიგოვთან, კიევთან, ესენი არის ობლასტები, რომელიც მათ წაღებული ქონდა თითქმის მთლიანად, მაგრამ ახლა არცერთთან არ არიან. ახლა სევეროდონეცკის თემა თუ გვაქვს, რომ ვთქვათ, სევეროდონეცკი ტაქტიკურად დათმეს ჩვენებმა, იმიტომ რომ უკეთეს პოზიციაზე გადავიდნენ და ნაკლები მსხვერპლი რო ქონდათ და თუ ვინმე ჯარისკაცს უფრთხილდება, ეს არის უკრაინა და დასავლური სამყარო და საქართველო, ქართველები მათ შორის, და თუ ვინმე არ უფრთხილდება, ეს არის პირველ რიგში რუსი, იმიტომ რომ რუსისთვის არაფერს არ წარმოადგენს ის ხალხი, ის რაღაცა არსებები, რომლებიც გამოყვანილი ყავს ახლა და ევროპაში აომებს. ამიტომ თავს ნუ მოიტყვევთ, ვიცი რომ ბევრი მოტყუებულია, მაგრამ ბევრი სხვას ატყუებს და ნუ მოვტყუდებით ერთხელ, ორჯერ, სამჯერ და რუსეთმა რამდენხანს შეიძლება რომ მოგვატყუოს, ჭკვიანი ქართველი სულელმა რუსმა რამდენჯერ შეიძლება რომ მოგვატყუოს, რა, უბრალოდ ასე დაფიქრდეთ, ჩვენი ამომრჩეველია თუ ადამიანია თუ ვინც არის და მივიღოთ რაღაცა გადაწყვეტილება, რომ ევროკავშირში არის, ევროპაში არის ჩვენი ადგილი, ეს უნდა იცოდეს ყველა. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ზვიათ. დიდი მადლობა წარმატებები თქვენ, წარმატებები და მადლობა და ჯანმრთელობა თქვენ. გაიხარეთ. დიდი მადლობა. ნახვამდის. საინფორმაციო პროგრამა მთავარი სტუმარი გახლდათ უკრაინიდან ქართველი მებრძოლი ბატონი ზვიად ბაღდავაძე. საინფორმაციო პროგრამა დასრულდა, მე გემშვიდობებით მომდევნო გამოშვებამდე. გვიყურეთ ყოველ დღე შაბათ კვირის გარდა მეგატივის არხზე.